საქართველოს თავისუფლებისა და ერთიანობისთვის ბრძოლამ არაერთი ჩვენი გმირის და ათასობით მშვიდობიანი თანამოქალაქის სიცოცხლე შეიწირა, მათ შორის 90-იან წლების შეიარაღებული მოქმედებების და 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად 2300-ზე მეტი ადამიანი დღემდე უგზო-უკვლოდ დაკარგულად მიიჩნევა. მათი ხვედრისა და ადგილსამყოფელის დადგენის პროცესი, ისევე როგორც მათი ოჯახების დახმარების პროცესი, სახელმწიფო განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს, რასაც ახორციელებს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის მხარდაჭერით და ეგიდით. ამ ეტაპზე სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დამატებით კიდევ 8 ადამიანის მოძიება, იდენტიფიცირება და ოკუპირებული აფხაზეთიდან გადმოსვენება გახდა შესაძლებელი ქართულ-აფხაზური ჰუმანიტარული საკოორდინაციო მექანიზმის მონაწილეების, შესაბამისი სახელმწიფო უწყებების და რა თქმა უნდა წითელი ჯვრის ძალისხმევით. დღეს ჩვენ ლევან საფხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში შესაძლებლობა ჰქონდა 8 გადმოსვენებული ნეშტი გადაკვეცა. მათი ოჯახებისთვის ეს იყო საკმაოდ მძიმე და ძალიან ემოციური შეხვედრა და მე კიდევ ერთხელ მინდა ღრმა და გულწრფელი თანაგრძნობა დაუდასტურო უგზო-უკვლოდ დაკარგულთა ოჯახებს, მათთვის უძვირფასესი ადამიანების დაღუპვის, დადასტურების შედეგად კიდევ ერთხელ განცდილით კივილის გამო და აქვე მინდა გამოთქვა რწმენა, რომ მათი ახლობლების ნეშტების დაბრუნება ცირედით მაინც ანუ გეშებს მათ.